როგორი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მართველი პარტიის პოზიცია, ამას გავიგებთ თამაშ შიაშვილისგან, რომელიც გახლავთ ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველოს აღმასრულებელი მდივანი გორში, ასევე გორის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე. მოგესალმებით, ბატონო თამაშ, მადლობას გიხდით იმისათვის, რომ გვსტუმრობთ. ბოლო პერიოდში ოკუპანტების გააქტიურებასთან დაკავშირებით ისაუბრა ჩვენმა სტუმარმა, არამხოლოდ ბოლო პერიოდში, ჩვენ გვახსოვს არაერთი გატაცებული საქართველოს მოქალაქე, თუმცა ბოლო 4 დღის განმავლობაში არის 3 გატაცებული, მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ ადამიანი, რომელიც ძალოვან სტრუქტურებში მსახურობდა, და ეს მის ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის, როგორც ამას ძალაერთობაშიაც მოძრაობა, ძალაერთობაშიაც ლიდერი დავით ქაცარავა ამბობს. Თქვენი პოზიცია როგორია ამასთან დაკავშირებით, რას აკეთებს ხელისუფლება, თუნდაც იმისათვის, რომ დროულად იქნან გათავისუფლებული ადამიანები, რომლებსაც უკანონოდ აღიკვეთათ თავისუფლება? Მოგესალმებით, პირველში მადლობას მოიხდით გადაცემა შემოწმებისთვის. რაც შეეხება ამ დასმულ კითხვას კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით, გამომდინარე იქიდან, რომ ეს გახლავთ ძალიან სენსიტიური საკითხი და ზოგადად ეს არის გლობალური პრობლემა ჩვენი რეგიონის, ზოგადად ჩვენი ქვეყნის, მინდა გითხრათ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობს შესაბამის სამსახურები უკვე ძალიან აქტიურად მუშაობენ, და მინდა გითხრათ იმაზე მეც ხელისუფლება, რასაც დღეს აკეთებს ამ მართულებით, ვერაფერს ვერ გააკეთებს და ვერა ფიზიკურადაც არ გამოვა. მე კიდე მინდა ურჩიო ძალიერთობის ლიდერს, ბატონ დავით კაცარავას, რომ კარგი იქნება, რომ ცოტა მოერიდოს განცხადების გაკეთებას, იმიტომ რომ ძალიან საფრთხილო საკითხია ეს საკითხი. გამომდინარე იქიდან, რომ შეიძლება რაღაც პროცედურა მოხდეს ისეთი, რომ უფრო დაუშვებელი შეცდომა მოხდეს დაშვებული მათ მხრიდან. აქედან გამომდინარე, მივცეთ საშუალება ხელისუფლებას იმუშაოს ის პრინციპი, ის მიდგომა, რომელიც დღეს ჩვენს ხელისუფლებას გააჩნია კონკრეტულად ამ საკითხის მიმართ, მე ვფიქრობ, ეს არის უალტერნატივო და დარწმუნებული ვარ, რომ ისევ საერთაშორისო მეგობრობის დახმარებით, ევროკავშირის დახმარებით იმ შედეგამდე მივიდოთ, რასაც ქვია ჩვენი ქვეყნის დეოკუპაცია და ის პრობლემის მოგვარება, რაზეც ჩვენ ვფიქრობთ და ზრუნავს 24 საათი ჩვენი ხელისუფლება. დიახ, ეგრეთ წოდებული არგაღიზიანების პოლიტიკა, რომელსაც ძალიან ხშირად აკრიტიკებს ხოლმე როგორც ოპოზიცია, ასევე სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი, ამ შემთხვევაშიც მოქმედი რჩება, როგორც ჩანს, მოლაპარაკებების დონეზე. თუმცა ჩვენ გვახსოვს ისეთი შემთხვევები, როგორც არის მაგალითად განხილაძის შემთხვევა, როდესაც გათავისუფლებას რამოდენიმე თვე დასჭირდა, მადლობა აღმართს, რომ იგი ჯანმრთელი დაბრუნდა, თუმცა გვაქვს კიდევ გენად ბესტავევის საკმაოდ მძიმე შემთხვევა. ამრიგად სამოქალაქო საზოგადოების თუნდაც წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა კონკრეტული ქმედითი ნაბიჯების გადადგმა სურთ მათ და კონკრეტული შედეგების სურთ, სრულიად გასაგებია, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ მეტი საფრთხე ამ შემთხვევაში მამუკა ჩხიკვაძესთან დაკავშირებით ნამდვილად არსებობს, თუ გავითვალისწინებთ მის ძველ საქმიანობას. კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, ბრალდება, რასაც ხშირად აჟღერებენ ხოლმე როგორც ოპოზიციის, ასევე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები ხელისუფლების მიმართ, არის ის, რომ განსაკუთრებით უყურადღებოდ არიან დატოვილი ადამიანები, რომელიც საოკუპაციო ზოლთან მდებარე სოფლებში ცხოვრობენ. როგორია რეალურად მდგომარეობა აი ამ სოფლებში და რა კეთდება იმ ადამიანებისათვის, რომლებიც ერთგვარი მესაზღვრეები გახდნენ, ეგრეთ წოდებულ საზღვართან ცხოვრობენ ეს ადამიანები და ამაგრებენ იმ ტერიტორიას, რომელიც წესის ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან ძვირფასი. მინდა გითხრათ, რომ გულწრფელად მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ზოგადად ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და წალევით საჭიროა ობიექტური, კორექტული და კონსტრუქციული ოპოზიცია. სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობა და მათი სატელიტები მიეჩვენენ, რომ ეს რაღაც განცხადებს ძალიან ცუდად აბრახუნებენ, არ არინტერესებს საერთოდ. მთავარია მათთვის, რომ მოსახლეობამდე რაღაც არასწორი ინფორმაცია მიიტანონ. მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ 2012 წლამდე თუ საერთოდ ყოფილა დავით კაცარავა ჩასული ამ ხარეში და ზოგადად ეს მოძრაობები, მათ ძალიან კარგად ეცნობა თუ რა მდგომარეობაში იყო, და მე ვერ დავარქმევი, რა თქმა უნდა, ეს გამყოფი ზოლი არ არის, ეს არის ეს საზღვისპირას წარმოიხსენეთ, ეს ნამდვილად არ არის საზღვისპირა, ეს არის გამყოფი ზოლს, გამყოფი ზოლი თუნდაც მოიხსენიოთ. ეს არის ჩვენი საზღვარი, ეგრეთ წოდებული საზღვარი, გამყოფი ზოლი. ეს არის, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ხელისუფლების მთავარი პრიორიტეტი არის ზუსტადაც, რომ ეს სოფლები, რომლებიც აქ მდებარეობა, აქ არის 26 სოფელი და ჩვენ 24 საათის განმავლობაში ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რათა მათი პირობები იყოს გაცილებით უკეთესი, ვიდრე იყო წინა ხელისუფლების პერიოდში და ზოგადად ვიდრე დღესაც არის. ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ დღეს პრობლემები არ არის. მინდა გითხრათ, 2012 წლის მერე უამრავი რამ გაკეთდა ამ სოფლებში.
Давид Котехи Даругак, это газификация. Хвеля Соперши, Армавилин, Мага, Шесулия, газификация. Хвеля Соперши, Шесулия, Аридамонтаже Були, Сасмелец, Лис, проблема Могуаре Були. Арис, Вамонтаже Бакевс, Атасилами Кетебак, Этеба Скуэребек, Этеба инфраструктурные проекты, Биромлебис, Шидак, Зепс, Эхеба. Тавидан Болунде, Айхла, Гурспелат Гетутро, Сарчану кампанию из Друсодиса, Даудиудис, Меда, Калакис Мери, Гакуру Були Даучи, Митиром, Арцмия Руицоди, Туам Делинаме, как это было Мартелам Соплепши. Кида Мида Хазига Усосима Санишна Сроу, Касак Этебели, Арарис, Радхама Уда, Касак Этебели, Залиен Беуреда, Рагамолус, проблема с Кетанаши, Хо, Маграм, Аршеле Бесети Саубари, Десети Мосахлеобис, Шестомаши Шепана, Уам Равираме, как это было. Когда Хедо Намоигон, элементовая статистика, Рахте Буда, Урица Турмецлам, Диан Соплепши, Да, рахтеба болуам цхацэс гамлобаши. Рогорц армогидгенио тквен квела софелши цармоидгинет пирвел 5 цэлицачи чвени хелисфелбаши мосвис дхидан квела софелши шеқванелия газификация. Квела софелши арис сасмели цхлис проблема могуаребули. Сайригацио система, гасартоби центреби, скверები, квелафэрс вакетэбт ром мусахлеоба да гасакутребит ахалгаздоба ар гавидис софелдан да чвени мтавари амоцана ром чвени адгилзе шезолт ам ахалгаздебис Гачереба, да то и вода, мы сгамо, чуяник, кетеба стадионе би, умрави стадионе, как это, кетеба скоре би, тренажере би, мы сгамо виге, специально, техла статистика, холод цель сера как это, да. Ай, холод цель сера как это, румер супер ширарис, как это болело. Чуя зуга, да, цаубло, пакте би, да, аргументе би, чуя наргу, коса, гаца, хайрзе саубари, да, мусахло би, шесту маши шекуан. Ами, то, как не гаум динаре, чуя, ну, стилок трог, холод, жоди, сас, вела параке, мусахло бас. Веса уброд, факте битро, и что здесь, мусахлом, ракетеба. Мы имеем здоровье, мы такие, гарда имеется, рацгак это, он схватит с головой баши, гам опизоли соплепши, мы да гитхат урод, хели соплеба, овельцес, урас ларс ухдис, газис пульс, и тут хоровлюс, оджахепс. Эхлес патара сакм, я раз, атма унда, упрометь их не буду, ругак это смаграм, арги их не буду, магам, чуен, ами сашуалеба, арарис да, максимум три сашуалеба, чуен, вакетеб колапес. Мы да элемента улад гитхат, эхам, марто цельс, Болу эрцельс гамлобаши, 2021 цельс. Софелядуши, как это гареганатеба могуарда. Мы агара тули ик имеемс, ро тренажёрები кетдеба, шида гзеби кетдеба, мы агара тули ик иде, имитору армида шорчавиде. Чуен ту гёкенеба сашуалеба, мзатава армия, небесмер гадацемаши, мовиде да чашиля, тупро детаурат, гавиарот, хойла из гакетебули сакми, ромели чуе гавакетет, ам болу цельс гамлобаши, чуенс гамкопи соплис, Убрал тай ганмарт, а вот она там из меткан конкретула тайм тундат шельба мак урабилисат из гаугебари и косим изром. Первым на цел шичуен гадет семиса, вот он на Давид ма иса убра схвада схва проблема за ромели царизма грам меткан с чем тхаваши тундат им ам проблемы взаим итом вам ахуилеб урадгиба срад зушуала цоплепшия ром ткан хар тадгил обрыв хели суплепис царму мадгенели да ме вермок тхот пасух симастан дак авширабит рогор шейдлеба ром конкрет Улад Гилевзе, тундат усаптхоебис зомеби гадзелиердес да асе шемдек ткуэн зустати садамияни харт, ромелмац унда иса убросим проектевзе, ромелиц хорцелдема ам соплепши, мисатус ром. Ам адамиянебс эртим харе майнц проблемебис сахкондет могуарам. Гасагебе да, магазев саубору зустати хал, магито геумнебит ром, ткуэн митхарит цеган таушидо, оппозиция армад генелмат, хару турне арапери ракетеба мага, месарис сули ситсру ехла. Мосахлеба тавис туалет хедас уомравирам кетеба, уомравирам киде касак кетебеле, дарцуна болуар зален болуарами га кетеба киде. Асеве, адуши могахсене тра кетеба, ахалубанши гасеве кетеба, гари ганатебис проблема гуардеба, тренажереби га кетта, першуечи сабашу багис реабилитация мим динареобс, першуечи асеве проблема гуак сасмелец лиц мага ми кематеба киде эхлаг, рашиз гохмари ба регион ганутаби саманисо да кетеба ахали чабургили, ромели залия зурижлеба, мида гитат маграм, рамденеми ярис га кетебул киде, рамденеми саматебс, Да регион гамотребы самое сузалим харши бит газука да там умер тулебит, ими то могу сказать, бат муниципальный царак, все мисс бюджети, да рад царше гузле, чуем габаки тут, вам что твое шуупе, хде ба централу хели сулебит на горчит гома. А себе тут сопел дичи, кари ганате бас не тадка кета, сасмели цалис монтажи мим динариус, кете ба да ехала саму дома, сопел дичи смосахлеу бас, сасмели цалис проблем могу гарде ба. Карпши мемориалтан мисасулик задайго, რომელიც არის რომელიც მოთხოვნა იყო კარბის მოსახლეობის ეს კეთდება კირბალში ასევე გარე განათება გაკეთდა მეჯვრისხევში მოგეხსენებათ რომ შენდება საერთოდ აი როგორ გითხრათ ახლა უმაღლესი დონის საბავშვო ბაღი რომელიც თავიდან ბოლომდე 100%
Адма купилепси, мотхонепси, ромельсац, сусату сунулуби сам сахурует хаус, ромельсац, ромельсац, мотхона, да, залин малегай, слива, сопли, маджутского шеса, башу баги, да, мотхона, залин, да, башу бизган, да, золото, мусахело, сухидан. А себе, цител, баши, да, монтаж, да, тренажер, би, оздар, да, тренажер, да, монтаж, гори, да, гори, срай, шакина, тертимети, тренажер, гаки, да, калакши, чудмети, текстмети, тренажер, гаки, да, соплат. Хурвали чигавак это тренажеры, би цителубан чигавак это тренажеры, би плав чигавак это минимоидни с реабилитация да сулле сехла румелиц, гахорциел да плависмаши корчи, ай румели это чаму гитод, уамрави рамгак это, ахалуз ахалубунис центрина жарияшенис центрамде мисасули гзадайго корчи, сарцкавицли система эцхоба плависмаши, меречи асеве саджаросколис реабилитация, румесасу ке сахим цепо ахорциеле сам реабилитация Сопель Кереши, Саджарусколис, Шенеблоба, Мимдинару, Сумицатасеве, Регом Ганутерби, Саменстру, Ахорциелепс, Атара Меджусхевши, Ашенда, Скола Ашенда, Сабашу Бахтанета, Румелия Туна, Чамогитолу, Цармогинда. Тут Цалин Белирами, Кеттеба, Месмис, Батантама, Сескола Феркеттеба, Сорет, Корис Муниципалитет, Скола Сопельшидара, Конгратулат, Икиден Гамамамдинару, Ромесениарианс. Саукупацию золота, где бары соплеби. Магали тет, мы арт схороп саукупацию золота, тут за родился чем соплеши, как это тренажеры, мы Роберт Ригитма им соплес мат схороп, мы да усы логикурик, и тогда логикури претензия камичда, ну залиях шират, овал три урат мица, сам тренажеры без гаула, да мы их арестоде сармина, хаус мартлара, вин ту арчот лица обхолши, рамден мы баушви, и сиц сакмал магали балахис гадавла утром им тренажеры вам да мы видны, ара адекватура дгила сарис, мы тунки тхау тару, цесе, мы так мы бьем твора, адгило брюе бьем, а маши, да, мы могли тат мерчунером копили госкори, сада че узлабдирам, чем и орицли шули гаме сейрне бина, да и крагаца саканеле бьем на хада асе шем, да гидре тренажеры ромулиц гарго ули асакис конкрет улат гарго ули асакис адамьоне бис туи сарис мухмаре бады дэр, ода сац ма ик мидиан батара баушу бе шейц лаба упромета твидре гаму игенон, эс колопери да азиянон, да гаупчон, да ан твитон да изиянон тави. Ан эсет ишем тхове бе шейц лаба игос конкрет ул соплеб шима гали тат как эт тэ шейлова залиан бэври тренажеры, тунца эс нак лебат шчирде бод эс икмат схове блеб адамьоне бис, ми тумет эс ту гавит валес инем, пром им адамьоне бис шему сава люзец чуэн сау Тарис сакмалтум цириде, цириде тарис таму ките гури соплис ме урне обазда. Колазе диди проблема, рад таси кай сарис сарц кавиц колис проблема. Не сутку ја мисто шезле ме, и се дека изиле сутку ме. Ке ај сарц кавиц колис проблема, мде унда ми усули кави тренажоре. Сарц кавиц кали арис проблема. Гаса геби, мети нам ми да ги тхра. Тукен хоргони ето, ака чуени ан чеми капрези, ан калакис мерис капрези, ај сту разгакете. Чуен роди сас дауду ювард. Цена сарчену кампании сперечу, что здесь дают, что здесь дают, что здесь чему дают, что они мерис армат глеби конкретно сопли дан. Мата муок то мосахле обис, мотхоне биту, раз это хос конкретно ли соплис мосахле оба. Холо да мис мерекет тебе, тренажеры гакет тебе, то скори гакет тебе, ама скуит аус, что они районис мосахле оба. Так конкретно ли соплис мосахле оба. Тхой наре пикрут ро, ту гакет, сад мы тренажеры ес, Владимир Хинчигашвили се капризе без гамо гакет тренажер. Вер гакет тебе бота, ама сад тут гакет тебе гамо махали. Магите геуну ите хла. Ке, гаса ге бида, магаз геуну ите. Рес арис мотхона, рад сарис. Чуен дау дивар, век ит хебит. Чуен ит сарумат гелели, мерис сарумат гелели. Хуте бия мусахле обас. Эла па иса убре биян. Мати мхида, риси мотхона. Цмод ису. Холо дам исмир ек. Этебе конкретули. Эсе кнеба скуэри, кнеба тренажери, кнеба асфальтири, кнеба кнеба. Холо до мусахле обис интерес да гамо динар мокмедут чуен. Рад кма унда шейле ба мисас уэлик заикосу да мусат эсе гебели. Маграм, этак обриват. Унда дагуат саду. Джерсу дагуат соритвия, оритвия арцарис, рац мови да ахали мери, залиян беури саинтересо проекта бегок, залиян беури карги сакму гэз гаса кетемели, да дарцу ну булуэр, тренажеру тэйтад беури схуаран гакет деба, исети ромели чуэни соплис мосахлеуба цаад геба. Ахи да гаунды ме, ми да юцо дэн, киде вэртхэлэро. Чуэн ту рамис вакет хэт. Чатхолетро, эс арис 100%-ит им конкретули соплис мосахлеубис мотховнит. Да магито гакета ис конкретули тренажеры. Да, раймиторо, да, уж там ошибешься, мы ударили, их супер, тренажеры, да, уж, а сара чепегат.
Пирик дунат ава халисо джансав цхорбас. Хелун да шоу цхот, ак не гаум динет, чуэн коле прис гава кетеп туру, ахал газа таубас, шоу цхот хели джансав цхорбаш. Тех, да тхэн нук гаупт цудома им бюджет из проектан ромелит сунда дамткицтес, джерар дамткице була, чуэнс муниципалитетши, чуэнс гаве цанит бюджет из проект, садац конкрет ула там софлебисатуис майн цара периера из. Мег олоту с вам был дихомицин на сарчев. Рома софлебисатуис. Са окупация золтан дебаре софлебисатуис, гансак утрабули ара периера из, и синяра фритарариян гамурчевули, ми ухедават мистером чуэн вицитрам. Чуэн ярис муниципалитет ия, хо? Муниципалитет чи ак чуэн вергау хоф таушот, идеал чуэн ушуал, ату горис мэрия муниципалитет вергау хоф тимасо, ромелия, ган копизуэлда ромелия ес. Чуэн гаус, чуэни проекти ирэба, кэтэба, чуэни иктацэлэс проекти, рассац мэр хорбит. Маграм, центра ули хэли суфлэбис хидан модис упэ, исэтим хардачэра конкретула там суфлэбзэ, ромелса чуэн горис мэрия раткнуонда вера ула тамас. Магаз гэвнуэт, родисап саубро, чуэро, ам софлебс განსაკუთრებულად მეტირამე უკეთებად ვიდრე სხვა софлебს, აი მაგალითად ეხლა ავიღოთ პირობითად софელი ხელთუბანი, софელი ტენისხები, გამერწმუნეთ, გაცილებით მეტირამ კეთდება განყოფის ზოლის მიმართულებით და იმ софლებში, ვიდრე ამ კონკრეტულ софლებში როლებიც ხალხზეა მიღებული. იმიტომ რომ ამ софლებს უკვე ცენტრალური ხელისუფლება უდგას მხარში და მათი ჩვენი მთავრობის приоритетия, что эти софлеби гаджетируют, гановитируют, рата и каур мусахлеобас, харшия моудгет, и мы тоже сидим, мы ребяри, они сидят с вами, дрежь, что они купят из итальянского, сертианобас, да, у кого и сидит рогаму идет, им софлеби дан, цав дамерцу не только ро, что терса секунда, у прошему идет, видишь, чему идет, нахина гаум динаре, хвела песакете, что они хели софлеба, что они тарубаро, и софлеби гаджетируют, мы тогда гаджетируем, да, хвела перед, хвела самудаму, да, я си процент гакете, сам софлебши, ром мусахлеба, и кто наргаму идет, да, мухты даси. Ахал газрдебис адгилзе гамагребис нишнолоба ахсенет цотахнист ин гетахме битамешист орад ахал газр тавария дам нишнолобани ром ахал газрдебис аганарда и цалус эс территория битумца эхла разет саубро втром конкрет ула там софлебиса твис вергак этдеба да ушат цалкерам машин родесат сколоперик этдеба да плюс ама сехмариба централури хели софлебас тумца ми махсус цина саарчонот матчорис картули оценебис арбомадгенлебис дап иребеби иго мсгауси родесат мажор Арабис Арчевах Дебода, Магалитат, имя Сандака Ширабитром, Шейлеба, Ансуклеби Сатвис, Гаму и Острагаца Транспорт, Ромелиц Гарго, Огонис и ЕПЦ, Ахалга Зердевича Мойгонс, Упасот, да, им сгауси программы. Арис Туара, Шесад Звебели, да уж это тушу, а вот бюджетчи Аргайцера, Шемде Грагаца проекты без Фарглеб Широм, Амадам Янепсан, Транспорт и Ребада Упина Сетан, Раме Икден, Ими Сатвис Ром, Социалур Гаремоши, Стру Опилат, Ам Социалур Гаремос, Евра Тигрцинон Тави. Радхмаунда, магар Радхмаунда, хола из проекта Румелиц Ганхурцил Деба, чем узрун копас гаукет, да элемента урт, мам проблем с проблемой, чем могу говорить, румати и транспорт, либо мы вахтим, это сари залин Мартеви, да, мы киде геуну, витру, залин Беури, Карги, проекты, Гокаса, Хурцеле Белли, урите создаурц Эльзда, зога, да там отхотцы с Ганлубаши, там мы разумны, тру, Беури, сет проект Ганхурцил Деба, Румелиц Айсахеба, ты тут улахал газдазе, так он готов, тим соплепши, Ромлебсас, кто не гулит, сколько техла, ромлебсас, что саугру техла. Это когда чуть давай хвора бить, мат транспорт или башни, чем хвораш. Коля пешим харши да удгеби чуть. И мы то чуть валде буле бьет, мат харши я могу удгет, коля найдет. Ты ахта мы махсос ина саарчевнот адгилобри варчевне банде за рамодени медгей кодарченили родесат за загахела зем дадо пости ромелиц Ахла уже мокмети, мерис мхардам чери кое спости. Да, из агнишна ударом тунат с игиверо десятиси колкано на так аве були. Мерис, а сут кад медиации с ролзе саубропда. Арис туара, да уж это шесад лепелиром игивер мери чайртос райме формит. Ай тунат цехла так аве були адамиане без гамокс нашеше. Арис туара мазе зогадат саубари ад килобрив донесе. Ну, иде мида хази гавусо. Я сарис мехи зален сенсите урсакете зогадат. Владимир Хичигашев, Сару Кварс, если цакет хэбзи саубарь, ту гавсу тхэн, заза гахэлла дзэстан мэмэртэ баши, сара соды смас комментарий, ар гау кэтэ бия. Мэмахсо, сэмитам ром интервью мкондав, тховэро мамазэ цэ саубра да ман тавы шэйкава. Тавы шэйкава, маграм мида гитхат, макс, маса ак залин диди ауторитет из портул самкаруши, да могэх сэнэ бат, шэлэ ба политику рад рад сэвер мувак варот, пирады уртыртобам мувак варос эзда, мида гитхат, Хичигашев, залин патус цэмэн, Да, арали гаморит схули, машин, мартла ладосет зарс, мой горебинус из проблема. Эхла разгаак этепс, да, рогур гаак этепс, да мерцу нетро, амазе, залмия хилоп, темитору, могэхсэнебат
არ არის ახლა ისე პოლიტიკური ფიგურა უკვე ახლა დღეს ჩაიროს სიღიათ მე ვფიქრობ ამას შესაბამის სამსახურები გადაწყვეტავენ რა დონეზე მოახდინონ ვლადიმერ ხეჩიკაშვილის ჩართვა ამ პროცესებში და ამის ან მისი ავტორიტეტის გამოყენებაში ამიტომ მე თავ შევიკავებ იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძალიან საფრთხილო საკითხი მით უმეტეს როდესაც უკვე ლადო არის პოლიტიკური ფიგურა მე ვფიქრობ ის ძალიან ძალიან ყოველნაბიც ფრთხილობს რომ რაღაცა ისეთი რამე არ გაკეთდეს რომელიც ზოგადად არ ამარტო მის პირად ავტორიტეტს არამედ ზოგადად ჩვენი ქვეყნის ინტერესებს და შეიძლება დაკავებულების ინტერესებით სწორედ ამაზე იყოს მეტი სიფრთხილეზე დამოკიდებული. დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის რომ მოგძანდით, იღებდით გადაცემაში მონაწილეობას. მე მაინც მჯერა რომ ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდება და ამისათვის თუნდაც ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს, იმიტომ რომ ეს ადამიანები ამ წუთას ჩვენ არც ერთმა არ ვიცით იქ რას განიცდიან და როგორ არიან. ღმერთმა ქმნას რომ თვითაული მათგანი მშვიდობით დაგვიბრუნდეს და დიდი იმედი მოქვს იმისა რომ ის პრობლემები რაზეც ვისაუბრეთ მე არ მოვიწყდება სარწყავი წყლის პრობლემა რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ შეგახსენოთ იმედია რომ ეს პრობლემაც აუცილებლად მოუგვარდებათ იმ ადამიანებს რაც მე ვფიქრობ რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ისინი მათი ძირითადი შემოსავალი არის მიწა რომლის გასარწყავიანებაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი გლეხისთვის მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოგწანდით ნახვამდის